მოგესალმებით, მე და ხლავართ ნინო ტოპაშაშვილი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის კერძო ბიზნეს სამართლის ფაკულტეტის პირველი კურსის მაგისტრანტი. ჩვენი დღევანდელი ლექციის ფარგლებში გესაუბრებით მედიაციის რეგულირების მიზანშეწონილობაზე, რეგულაციის მეთოდებზე, მის დადებით და უარყოფით მხარეებზე. ასევე გესაუბრებით რეგულაციის საერთაშორისო აღიარებულ ტენდენციებზე და განვიხილავთ, თუ როგორ ხდება მედიაციის რეგულირება საქართველოში. დავების გადაწყვეტისადმი სახელმწიფოს დამოკიდებულების ჩამოყალიბებას განსაკუთრებული შესწავლა და ანალიზი სჭირდება. აღნიშნულმა საკითხებმა მეტი მნიშვნელობა შეიძინა მას შემდეგ, რაც მედიაციამ დაიწყო განვითარება, როგორც სრულიად დამოუკიდებელმა და განსხვავებულმა პროფესიამ. ერთ-ერთი პირველი განსახილველი საკითხია, საერთოდ საჭიროა თუ არა რაიმე რეგულირება მედიაციის სფეროში. ასევე პრობლემურია მედიატორისთვის საკვალიფიკაციო მოთხოვნის საკანონმდებლო დონეზე განსაზღვრის საკითხი. მედიაციის რეგულირების მომხრეები რამოდენიმე მნიშვნელოვან არგუმენტს ეყრდნობიან. პირველი და უმთავრესი მათ შორის არის სურვილი, რომ მედიაცია ჩამოყალიბდეს როგორც პროფესია. ამისთვის კი საჭიროა გარკვეული მარეგულირებელი პროცედურების არსებობა. კიდევ ერთი გამართლება ისაა, რომ რეგულირების სისტემის ძალაში შესვლით, ლიცენზირების ან სერტიფიცირების პროცესის საშუალებით საზოგადოება დარწმუნებული იქნება, რომ ყველა მედიატორს აქვს მეტნაკლებად ხარისხიანი და თანაბარი განათლება და უნარჩვევები მედიაციაში. მიუხედავად რეგულირების სარგებლიანობისა, ბევრი მედიატორი მხარს არ უჭერს მედიაციის რეგულირების მცდელობას. ზოგიერთს მიაჩნია, რომ რეგულირების შემოღების მცდელობა მედიატორობის მსურველთა შეზღუდვის მეთოდია. რეგულირების სხვა უარყოფით მხარეს ასევე წარმოადგენს ხარჯები. სხვა პროფესიის წარმომადგენლები იხდიან ლიცენზირების გადასახადს და მედიატორებს, რომელთა ძირითად პროფესიასაც არ წარმოადგენს მედიაცია, შეიძლება წარმოიქმნას სირთულეები ასეთ გადასახადთან დაკავშირებით. ხარისხის კონტროლის თემა არის ფართო და პრობლემატური მედიაციის სხვადასხვა ფორმებიდან, ფუნქციებიდან და დეფინიციებიდან გამომდინარე. პრაქტიკოსი მედიატორების ქმედებები შეიძლება დარეგულირდეს რამოდენიმე საშუალებით. ქმედებათა რეგულირებისა და სტანდარტიზაციისთვის კანონებთან და კანონქვემდებარე აქტებთან ერთად შესაძლოა გამოყენებული იქნეს ეგრეთ წოდებული თვითრეგულირების მექანიზმები, როგორიცაა ეთიკის დირექტივები, სტანდარტები, წესები და ასე შემდეგ. ახლა გესაუბრებით რეგულირების საერთაშორისო აღიარებულ ტენდენციებზე. საერთაშორისო დონეზე მოქმედი ხელშეკრულება ან სხვა სახის აქტი, რომელიც მედიაციას დარეგულირებდა, არ არსებობს. ამ ინსტიტუტის განვითარების თვალსაზრისით განსაკუთრებული მნიშვნელობა ჰქონდა გაერთიანებული ერების ორგანიზაციის საერთაშორისო სავაჭრო სამართლის კომისიის მიერ 2002 წლის 4 ივნისს მიღებულ მოდელურ კანონს საერთაშორისო კომერციული მედიაციის შესახებ. იგი ითვალისწინებს ერთგვაროვანი წესების დამკვიდრებას მედიაციის პროცესებთან დაკავშირებით, რათა წაახალისოს და უზრუნველყოს მისი გამოყენება. შეავსოს ზოგიერთ სახელმწიფოში შესაბამისი ნორმატიული აქტის არაარსებობით გამოწვეული გაურკვევლობა და ასე შემდეგ. მოდელური კანონი შეიცავს მედიაციის პროცედურულ ნორმებს. კერძოდ, მასში განსაზღვრულია ისეთი საკითხები, როგორიცაა მედიატორის დანიშვნა, პროცესის დაწყება, მისი წარმართვა და დასრულება, მხარეთა და მედიატორ შორის ურთიერთობა, კონფიდენციალურობა, ამ პროცესში გამოყენებული მტკიცებულების სამართალწარმოებაში გამოყენების შესაძლებლობა, მედიატორის არბიტრად გადაქცევის საკითხი და ბოლოს საბოლოო შეთანხმების ძალაში შესვლა. მედიატორსა და მხარეებს შორის ურთიერთობასთან დაკავშირებით კანონი ამბობს, რომ მედიატორმა შესაძლოა მხარეებთან კავშირი დაამყაროს როგორც ერთობლივად, ასევე განცალკევებულად. ასევე მნიშვნელოვანია ამერიკის შეერთებული შტატების მოდელური კანონი მედიაციის შესახებ, რომელიც მიღებულია ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნულ კონფერენციაზე 2001 წლის 17 აგვისტოს და შედგება 16 ნაწილისგან. მეორე ნაწილი მოიცავს ისეთ ზოგად საკითხებს, როგორიცაა მედიაციის ცნება, კომუნიკაცია მედიაციის პროცესში, მედიატორი, მედიაციის პროცესის მონაწილე მხარე და პირი, რომელიც არ მიიჩნევა მხარედ, თუმცა პროცესში მონაწილეობს. ასევე განსაზღვრავს, თუ ვინ არის პირი, რა მიიჩნევა პროცესად, რა არის ოქმი და ხელმოწერა. მედიაცია განმარტებულია როგორც პროცესი, რომლის მეშვეობით მედიატორი აადვილებს კომუნიკაციასა და მოლაპარაკებას მხარეებს შორის. შესაბამისად, ეხმარება მათ მიაღწიონ ნებაყოფლობით შეთანხმებას.
რაც შეეხება სამართლებრივ რეგულირებას საქართველოში, ამ მხრივ მედიაციის საჭიროება ქართულ სამართლებრივ სინამდვილეში ეჭქვეშ არდგას. აღსანიშნავია, რომ ამ მხრივ უკვე იგრძნობა გარკვეული სახის ძვრები. Პირველი, ეს გახლავთ სასამართლო მედიაცია. Სასამართლო მედიაცია პირობითად უნდა ვუწოდოთ დავის ალტერნატიული გადაწყვეტის ფორმას, რომლის გამოყენებაც სასამართლოს ნებართვით და მისი აქტიური მონაწილეობით ხდება. Სხვადასხვა სახელმწიფოში მედიაციის პროცედურის წარმართვაში მართლმსაჯულების ორგანოების ჩარევის ხარისხი და ინტენსივობა განსხვავებულია. 2011 წლის დეკემბერში საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსში შევიდა ცვლილება და კოდექს დაემატა 21 პრიმა თავის სახელწოდებით სასამართლო მედიაცია. 187 პრიმა მუხლის თანახმად სარჩელის სასამართლოში წარდგენის შემდეგ სასამართლო მედიაციას დაქვემდებარებული საქმე შეიძლება გადაეცეს მედიატორს, ფიზიკურ ან იურიდიულ პირს, დავის შეთანხმების დასრულების მიზნით. მედიატორისთვის საქმის გადაცემის შესახებ განჩინება კი არ გასაჩივდება. საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსის 187 პრიმა მუხლში მოცემულია მედიაციას დაქვემდებარებული დავების ჩამონათვალი. Საოჯახო გარდა შვილად აყვანისა, შვილად აყვანის ბათილად ცნობისა, მშობლის უფლების შეზღუდვისა და მშობლის უფლების ჩამორთმევისა. ასევე სამემკვიდრეო და სამეზობლო სამართლებრივ დავაზე სარჩელის წარდგენის შემთხვევაში საქმე გადაეცემა მედიატორს. ამ შემთხვევაში მხარეთა სურვილის მნიშვნელობა არ აქვს და შესაბამისად არც მხარეთა თანხმობაა საჭირო, რომ მედიაციის პროცესი გაიმართოს. Სავალდებულო მედიაციას დაქვემდებარებული დავები ერთი მნიშვნელოვანი საერთო ელემენტითაა შერჩეული. ასეთ სახის დავებში სამართლებრივი პრობლემის გარდა ძალიან მნიშვნელოვანია მხარეთა პირადი ურთიერთობები, რაც როგორც წესი ამძაფრებს მხარეთა შორის დავას. რაც შეეხება საოჯახო დავების იმ საქმეებს, რომელზეც მედიაცია არ ვრცელდება, აღნიშნული დავები პირდაპირ ეხება ბავშვთა ინტერესებს. როგორც წესი, სახელმწიფო ცდილობს, რომ ბავშვის ინტერესებთან დაკავშირებულ დავებს მეტი სიფრთხილით მიუდგეს. სწორედ ამიტომ გადაწყვიტა კანონმდებლობა, რომ ასეთი საკითხები მხარეთა ნების ავტონომიისთვის არ მიენდო გადასაწყვეტად და მხოლოდ სასამართლო განხილვის საგნად დაეტოვებინა. Медиация შეიძლება გავრცელდეს ნებისმიერ დავაზე მხარეთა თანხმობის შემთხვევაში. Მხარეთა თანხმობის შემთხვევაში დავა მედიატორ შეიძლება გადაეცეს საქმის განხილვის ნებისმიერ სტადიაზე. ასეთი დათქმა ზრდის იმის ალბათობას, რომ მხარეები დავის სასამართლოში დასრულებამდე აირჩევენ მედიაციას და ამცირებს იმის შესაძლებლობას, რომ მხარეებმა შეიძლება მაშინ გადაწყვიტონ მედიაციისთვის მიმართვა, როცა უკვე დაგვიანებულია. შესაბამისად, მხარეებისთვის ასეთი უფლების მინიჭება პროცესს მეტ მოხნილობას სცენს. არ იარსებებს არც ერთი ისეთი შემთხვევა, როდესაც მხარეები მოინდომებენ მედიაციის პროცესში მონაწილეობას და მათ ამის უფლება აღარ ექნებათ კანონის ფორმალური მოთხოვნების გამო. Медиаციის პროცესი კონფიდენციალურია. მედიატორს არ აქვს უფლება გაამშღანოს ის ინფორმაცია, რომელიც მისთვის ცნობილი გახდა მედიატორის მოვალეობის შესრულებისას, თუ მხარეთა შეთანხმებით სხვა რამ არ არის დადგენილი. კონფიდენციალურობის დაცვის ვალდებულება მეტად ზოგადადაა გაწერილი. მოხში არ არის მითითება, რომ მედიატორს არ შეუძლია სასამართლოში მისცეს ჩვენება მედიაციის პროცესში მიღებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით. Ახლა მიმოვიხილოთ სანოტარო მედიაცია, ნოტარიუსის ახალი ფუნქციები და ნოტარიუსი როგორც მედიატორი. სანოტარო მედიაცია, როგორც კონფლიქტის მოგვარებისა და ადამიანთა სოციალური ურთიერთობების შენარჩუნების ეფექტური საშუალება, სრულად ახალი მოვლენა და ნაკლებად განვითარებული ინსტიტუტია თანამედროვე ქართულ სამართალში. ამიტომ საჭიროა ისეთი საკანონმდებლო ნორმები, რომელიც ერთი მხრივ ხელს შეუწყობს მხარეთა შორის წარმოშობილი დავის გადაწყვეტას და მეორე მხრივ მხარეებს გაუჩენს სურვილს წარმოშობილი კონფლიქტის სათანადო უფლებამოსილების მქონე პირის ხელშეწყობით მოაგვარონ. ნოტარიატის შესახებ საქართველოს კანონში მოხდა სანოტარო მედიაციის ინსტიტუტის დეფინიცირება. კანონმდებელმა ნოტარიუს სამართლებრივი სტატუსის შინაარსი მედიატორის ფუნქციებთან აღჭურვა. საინტერესოა საკითხი იმის შესახებ, აღნიშნული მიდგომა გამართლებულია და შესაბამისობაში არის თუ არა ნოტარიუსის სამართლებრივ სტატუსთან. ან ხვალ გულისხმობს ეს მედიატორის როგორც დამოუკიდებელი მიუკერძოებელი და უპირატესად დავის შეთანხმების დასრულებაზე ორიენტირებული პირის საქმიანობის შინაარსი და მისი სუბსტანციურობის ხელყოფას. როგორც აღნიშნეთ, ნოტარიუსის სამართლებრივი სტატუსი მდგომარეობს იმაში, რომ ის წარმოადგენს სახელმწიფოსგან უფლებამოსილ პირს,
რომელიც პირთათვის დამოუკიდებელი მიუკერძოებელი მრჩევლის როლში გვევლინება. Მედიატორიც დამოუკიდებელი მიუკერძოებელი პირია, რომელიც ეხმარება მხარეებს დავის შეთანხმების დასრულებაში. Მხარეებს აქვთ უფლება ნებისმიერი დავა მედიაციის პროცესს დაუქვემდებარონ. Notariotis şesahe, Sakartvelos kanonis 38 prima mukhlis pirveli punkti chamotvis im shesazo davebs, rats sheidzleba sanotaro mediatsiis protses daekvemdebaros. Matgan erteti aris saojaxo samartlebrivi dava. Saojaxo davebis ganxilvis dros, magalitad ganxortsinebis sakmeebze, gansakutrebit mishnelovania notariusi mediatoris roli, radgan khareebs am dros kholot formaluri kavshiri aqs ertmanetan da shejirvebitobis printsipit mokmedeben. Განქორწინების საქმეებთან დაკავშირებული საქმეების განხილვისას მნიშვნელოვანია გამოსილი ნოტარიუსი მედიატორის როლი, რომელიც გათვითცნობიერებული უნდა იყოს ფსიქოლოგიურ ასპექტებშიც. ვინაიდან ხშირ შემთხვევაში არ არის ადვილი მედიაციის შედეგად მიღწეული შეთანხმებით ბავშვის ინტერესების დაცვა. აღნიშნულიდან გამომდინარე, ნოტარიუს მედიატორებს გარდა სამართლის ნორმების კარგად და სიღრმისეულად ცოდნისა, ასევე მოეთხოვებათ გარკვეული ფსიქოლოგიური სტრატეგიების გაანალიზება და გამოყენება. Მნიშვნელოვანია საკითხი იმის შესახებ, თუ რა ვადის განმავლობაში უნდა გაგრძელდეს მედიაციის პროცესი, ისე რომ უსასრულოდ არ გაიწელოს მოლაპარაკების მიმდინარეობა. მხარეებმა არ დახარჯონ მატერიალური სახსრები და შეთანხმებასაც ვერ მიაღწიონ. Ამის თავიდან ასაცილებლად საჭიროა ისეთი ვადების დაწესება, რომელიც მიმზიდველი იქნება მხარეებისთვის და რაც მთავარია, რეალურად შეუწყობს ხელს დავის სწრაფად მოგვარებას ნაკლები ენერგიისა და დამატებითი ხარჯების გარეშე. Საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსის მიხედვით სასამართლო მედიაციის ვადა კანდებელმა დაადგინა 45 დღე, მაგრამ არანაკლებ ორი შეხვედრისა. Ამასთან შესაძლოა ეს ვადა მხარეთა შეთანხმების გაგრძელდეს იმავე დროით. Notariatis შესახებ, საქართველოს კანონის 21-ე მუხლის პირველი პუნქტის პირველივე წინადადების თანახმად, notariusis მიერ სანოტარო მოქმედებების შესრულება, აგრეთვე ამ მოქმედებებთან დაკავშირებული სამართლებრივი კონსულტაციისა და ტექნიკური მომსახურების გაწევა ფასიანია. Აღნიშნული საკანონმდებლო დანაწესის შესაბამისად, ნოტარიუსის მიერ განხორციელებული მოქმედება ანაზღაურებას ექვემდებარება, ხოლო ანაზღაურების წესი და ოდენობა განისაზღვრება ნოტარიუსის შესახებ კანონის მიხედვით. Ნოტარიუსს არ აქვს სახელმწიფოს მხრიდან დადგენილი ხელფასი და ამდენად არ არის გარანტირებულად ანაზღაურებადი პირი. ანაზღაურება სწორედ მისი მომსახურებით მოსარგებლე პირების მიერ გაღებული სახსრებიდან ფინანსდება. Აღნიშნულიდან გამომდინარე, სანოტარო მედიაცია ჩვეულებრივ სანოტარო მოქმედებად ითვლება და შესაბამისად ასეთი სანოტარო მომსახურება სასყიდლიანი ხასიათის უნდა იყოს. Რაც შეეხება უშუალოდ მედიაციის შედეგად მიღწეულ შეთანხმებას, მედიაციის მისი წარმატების დასრულება აუცილებლად უნდა გაფორმდეს შეთანხმების სახით და დამოწმდეს სანოტარო წესით. როდესაც ნოტარიუსი რაიმეს ამოწმებს, ნოტარიულად დამოწმებული დოკუმენტი სამართლებრივი მნიშვნელობის დოკუმენტად განიხილება და ამასთანავე მხარეთა ხელმოწერა გულისხმობს დოკუმენტში არსებულ პირობებზე მხარეთა თანხმობას. შესაძლოა მხარეები დავის გარკვეულ ნაწილზე შეთანხმდნენ, ამიტომ შესაძლებელი და სასურველი უნდა იყოს დავის იმ ნაწილზე შეთანხმების დადასტურება სანოტარო წესით. შეთანხმება წარმოადგენს ხელშეკრულებას, რომლის აღსრულებას ექვემდებარება სახელშეკრულებო სამართლის ნორმებს. Შესაბამისად, მედიაციის შედეგად მიღწეული შეთანხმება წარმოადგენს ვალდებულების სამართლებრივ ხელშეკრულებას თავისი სამართლებრივი მახასიათებლებით. მნიშვნელოვანია საახსრულებო ფურცლის გადაცემის უფლებამოსილება ნოტარიუსი მედიატორის მიერ. Სწორედ საახსრულებო ფურცლის საშუალებით ხდება გადაწყვეტილების აღსრულების საკითხის მხარეთა ინტერესების შესაბამისად გადაწყვეტა. Მხარეების სანოტარო მედიაციის შედეგად მიღწეულ შეთანხმებაში ითვალისწინებენ ნოტარიუსის მიერ გადაცემული საახსრულებო ფურცლის საშუალებით შეთანხმებას იძულებით აღსრულებას. შესაბამისად შეთანხმება სასამართლოს გვერდის ავლით მიდის პირდაპირ აღმასრულებელთან, რომელიც ყოველგვარი პროცედურული გართულებებისა და სასამართლო წარმოების გარეშე კანონმდებლობით დადგენილი წესით აღასრულებს მედიაციის პროცესის შედეგად მიღწეულ შეთანხმებას. Ახლა გადავიდეთ სამედიცინო მედიაციის მიმოხილვაზე. Აღსანიშნავია, რომ სადაზღვეო ინდუსტრიის მეტი წილი სწორედ სამედიცინო დაზღვევას უკავია იმ პირობებში, როდესაც სახელმწიფო სამედიცინო დაზღვევით პროდუქტის შემოღებისა და შეთავაზების ეტაპზე საკმარისი ყურადღება არ გამახვილებულა დაზღვეულ პირთა ინფორმირებულებაზე, თავიანთ უფლებათა გამოყენების შემთხვევებზე და შესაძლებლობებზე. აღნიშნულ ვითარებაში საკმაოდ ბევრ უთანხმოებას ჰქონდა ადგილი სადაზღვეო სექტორში, რაც რა თქმა უნდა დავის სწრაფ და ეფექტურ მოგვარებას საჭიროებდა.
სწორედ აღნიშნული გარემოებების გათვალისწინებით და მათი გამოსწორების მიზნით მედიაციის ინსტიტუტის სამედიცინო სფეროში ჯერ კიდევ 2008 წელს იქნა შემოღებული საქართველოში და იმავე წლის 15 მარტს ჩამოყალიბდა ჯანმრთელობის დაზღვევის მედიაციის სამსახური, რომლის საქმიანობაც ორიენტირებული იყო სადაზღვეო კომპანიებს შორის დავების არასასამართლო გზით მოგვარებისა და საზოგადოების ინფორმირებულების ზრდისკენ. მედიაციის სამსახური მოქმედებდა არასახელმწიფო ორგანიზაციის სტატუსით. ჯანმრთელობის დაცვის შესახებ საქართველოს კანონში განხორციელდა მნიშვნელოვანი ცვლილებები, რომლების ძალაში შევიდა 2012 წლის იანვრიდან. აღნიშნული ცვლილებების მიხედვით განისაზღვრა ჯანმრთელობის დაცვის სისტემაში სამედიცინო მედიაციის ცნება და მისი განხორციელების საფუძვლები. ასევე საქართველოს მთავრობის მიერ 2012 წლის 29 თებერვალს მიღებული იქნა ნომერ 80-ზე დადგენილება, რომელშიც სამედიცინო მედიაციის წარმოების პრინციპები იქნა განსაზღვრული. ასევე იქნა მთავრობის 171 დადგენილება, რომლითაც განისაზღვრა სახელმწიფო სადაზღვეო პროგრამის ფარგლებში სამედიცინო და სადაზღვეო მომსახურების მიწოდების წესები, რომლებიც ამოქმედდნენ 2012 წლის 1 სექტემბრიდან. ჯანმრთელობის დაცვის შესახებ საქართველოს კანონში განხორციელებული საკანონმდებლო ცვლილებებით კანონს დაემატა 23 პრიმა მუხლი, რომლითაც განისაზღვრა, რომ სახელმწიფო მედიაციის სამსახური არის საჯარო სამართლის იურიდიული პირი საქართველოს შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს კომპეტენტურ სამსახურთან არსებული დავის განხილული ორგანო. მედიაციის სამსახური განიხილავს სახელმწიფო ადგილობრივი ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტიდან მოსახლეობისთვის სამედიცინო მომსახურების ჯანმრთელობის დაზღვევის შესაბამისი პროგრამის ფარგლებს შორის წარმოშობილ ქონებრივი ხასიათის დავა, სადაც მხარებად შეიძლება გამოვიდნენ პაციენტი, სადაზღვეო ორგანიზაცია და სამედიცინო მომსახურების მიმწოდებელი. შესაბამისად დავა შეიძლება წარიმართოს შემდეგი მხარების მონაწილეობით: პაციენტსა და სადაზღვეო ორგანიზაციას შორის, პაციენტსა და სამედიცინო მომსახურების მიმწოდებელს შორის და ასევე სადაზღვეო ორგანიზაციასა და სამედიცინო მომსახურების მიმწოდებელს შორის. დავების რეგულირების ორგანოს მედიაციის სამსახურის კიდევ ერთ მნიშვნელოვან ფუნქციას წარმოადგენს სამედიცინო დაწესებულებისა და სადაზღვეო კომპანიების მონიტორინგი და კონტროლი. აღნიშნულ უფლებამოსილებას სამსახურს ანიჭებს მთავრობის 171 დადგენილება და ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში შეტანილი ცვლილებები. ამ რეგულირების ფარგლებში მედიაციის სამსახური ბრძანებით უფლებამოსილია დააკისროს სამედიცინო დაწესებულებასა და სადაზღვეო კომპანიას სანქცია, ჯარიმა ბიუჯეტის სასარგებლოდ. ასევე აღმოჩენილ დარღვევათა შემთხვევებში მედიაციის სამსახური უფლებამოსილია სამედიცინო დაწესებულებას გააუქმოს ნებართვა ან ლიცენზია. ასევე სამედიცინო დაწესებულებას ან სადაზღვეო ორგანიზაციას დააკისროს ფიზიკური პირის ქონებრივი ზიანის ანაზღაურების ვალდებულება. სამედიცინო მედიაციის სამსახური გადაწყვეტილებას იღებს იმ შემთხვევაში, თუ მხარეებს დადებული აქვთ ხელშეკრულება ან არსებობს მხარეთა შეთანხმება დავის სამედიცინო მედიაციის სამსახურის მიერ განხილვის თაობაზე. შესაბამისად, თუ მხარეები წინასწარ შეთანხმდებიან დავის მედიაციის სამსახურის მიერ განხილვის შესახებ, აღნიშნული სამსახური გამოიტანს გადაწყვეტილებას. ამასთან, ასეთი გადაწყვეტილება შესასრულებლად სავალდებულო იქნება მხარესთვის. მედიაციის სამსახურის გადაწყვეტილებით სარჩელი შეიძლება დაგმაყოფილდეს სრულად ან ნაწილობრივ, დამტკიცდეს მორიგება, გამოტანილ იქნეს შუალედური გადაწყვეტილება ან უარი ეთქვას პირს სარჩელის დაგმაყოფილებას. სამედიცინო მედიაციის სამსახურის მიერ მიღებული გადაწყვეტილება შესაძლოა გასათვირდეს სააპელაციო სასამართლოში კანონით დადგენილი წესით. თუ მხარეები არ ეთანხმებიან სამედიცინო მედიაციის სამსახურის მიერ შემუშავებულ რეკომენდაციას, მათ უფლება აქვთ დავის განხილვის მიზნით მიმართონ სასამართლოს კანონით დადგენილი წესით. ამასთან, მედიაციის სამსახურის მიერ მიღებული გადაწყვეტილების აღსრულების მექანიზმი კანონით რეგულირებული არ არის. შესაბამისად, აღსრულება ვერ ხორციელდება, ანუ იმ შემთხვევაში, თუ მედიაციის პროცესის შედეგად ერთ-ერთ მხარეს დაეკისრება კონკრეტული ვალდებულების შესრულება და იგი ამ ვალდებულებას განსაზღვრულ ბადაში არ შეასრულებს, პროცესში მოგებულ მხარეს კანონმდებლობა ვერ აძლევს შესაძლებლობას მიაქციოს გადაწყვეტილება იძულებით აღსასრულებლად. 2013 წლის 15 იანვრის მონაცემებით საღსრულებო ფურცლის მოთხოვნის შემთხვევა მედიაციის სამსახურში ჯერ არ დაფიქსირებულა. ახლა განვიხილოთ, თუ მედიაციის რა ელემენტები შეინიშნება შემოსავლების სამსახურში. მედიაცია ეს არის საგადასახადო დავის გადაწყვეტის ალტერნატიული საშუალება, რომლის დროსაც სადავო საკითხები წყდება საწყის ეტაპზე.
სანამ შედგენილი იქნება შემოწმების აქტი და გამოიცემა საგადასახადო მოთხოვნა. Mediasiyiz xarayevs armuadgenin auditori da gadasakhadis gadamkhteli. Es instituti sakartveloshi chamoqalibda 2010-2011 qlebshi. Iki zainteresoa imit rom arerti kveqnis modelzi ar aris rom artserti kveqnis modelzi ar aris dafuznebuli. Davis ganxilva shesabamis protsedurul sakitkhobs aregulirebs shemosavlebis samsakhuris uprosis bzaneba bzaneba nomer 766 shemosavlebis samsakhuris mediatsiis sabjos reglamentis damtkitsebis shesakheb. Romets miqebul ikna 2012 tslis 25 yanvars da amokmeda miqebis tanave. Bzanebis mikhedivt ganisazvra reglamentis sabjos shemadgenloba da shetqobinebis forma. Შემოსავლების სამსახურში მედიაციის საშუალებით საქმის გადაწყვეტას აქვს შემდეგი დადებითი მხარეები: საგადასახადო პასუხისმგებლობის ბადის ათვლამდე გადამხდელს ეძლევა შესაძლებლობა შემოსავლების სამსახურმა განიხილოს გადამხდელის მოსაზრებები აქტის პროექტზე მანამდე, ვიდრე ჩაბარდება შემოწმების აქტი საგადასახადო მოთხოვნა და განიხილოს გადამხდელთა მოსაზრების განხილვის სისწრაფე. Ასევე გადამხდელთა მოსაზრების, მტკიცებულების და არგუმენტის განხილვის გონივრული ბადა. ხარისხი: შემოსავლების სამსახური გვევლინება მედიატორის როლში დამრიცხველ ორგანოსა და გადასახადის გადამხდელს შორის, რაც უზრუნველყოფს განსახილველი სიტუაციის მიმართ ახლებური მიდგომის ფორმირებას. Ასევე ერთ-ერთი დადებითი მხარეა მედიაციის პროცესის მოქნილობა. შემოსავლების სამსახური შეიძლება შეთანხმდეს საკითხის გადაწყვეტის სხვა პროცედურაზე, რომელიც გაფორმდება საგადასახადო შეთანხმების სახით. Mediatsiis daqebis sakuzveli aris sagadasakhado shemoqvemis aktis proektan dakavshirebuli gadamkhdelis tserilobiti pretensia. Shemosavlebis samsakhuris uprosis 766 bzanebis meore mukhli adgens, rom shemosavlebis samsakhuris auditis departamenti sagadasakhado shemoqvemis shedegebis shesakheb sagadasakhado shemoqvemis aktis proektas gansakhilolat ugzanis gadamkhdes da atqobinebs rom mas უფლება აქვს საგადასახადო შემოწმების აქტის პროექტი მიღებიდან 5 სამუშაო დღის ბადაში აუდიტის დეპარტამენტში წერილობით რომ წარადგინოს აუდიტის დეპარტამენტში წერილობითი პოზიცია საგადასახადო აქტთან დაკავშირებით. გადამხდელის პრეტენზია აქტის პროექტთან დაკავშირებით განიხილება აუდიტის დეპარტამენტის უფროსის ან მოადგილეს მიერ გადამხდელის ან მისი წარმომადგენლის თანდასწრებით და მონაწილეობით. Aktis proektis ganxilvis shemdgom auditori okmis saputsvelze amzadebs dasunas da miutitebs rom gadasakhadis gadamxdos upleba aks 5 samushao dghis vadashi auditoris mier momzadebul dasunaze tserilobiti pozitsia tsarmoadginos shemosavlebis samsakhuris mediatsiis sabjoshi. Soret es tsarmoadgens sagadasakhado mediatsiis pirl etaps, mediatsiis tsarmartva sagadasakhado kontrolis gamakhortsilbers strukturul erteulebshi auditis departamentis satatsbiro sabjoze. Auditis departamentshi arasasruleli gadaqvetlebis miqebis shemtkhovashi mediatsia shesadzlebelia gagdzeles shemosavlebis samsakhurshi pretenziis shemosavlebis samsakhurshi tsardgenis gzit. Mediatsiis meore etapi tsarimarteba shemosavlebis samsakhuris mediatsiis sabjoze. Sabjoshi shemosul gadamkhdelis pozitsia sachivras davebis departamentis mediatsiis sabjos aparatis tanamshromeli tandartul dokumentan ertat ugzanis შემოსავლების სამსახურის შესაბამის სტრუქტურულ ქვედანაყოფს. მედიაციის დასრულების შემდეგ საბჭოს რეკომენდაციის გათვალისწინებით დგება საგადასახადო შემოწმების აქტი, რომელიც საჩივრდება მის საფუძველზე გამოცემულ საგადასახადო მოთხოვნასთან ერთად საგადასახადო კოდექსით დადგენილი წესით. შემოსავლების სამსახურის მიერ შემოთავაზებული მომსახურება, რომელსაც მედიაციას უწოდებენ, თავისთავად უარყოფითად არ შეიძლება შეფასდეს. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ეს სერვისი წარმოადგენს გადასახადის გადამხდელისათვის გასაჩირების შედარებით გამარტივებულ ფორმას. რაც შეეხება აღნიშნული სამსახურისა და მედიაციის კავშირს, მისი პონა ძნელია. ამ პროცესში აშკარაა მხარეთა უთანასწორობა. ერთი მხარე თავად იღებს პროცესში მონაწილეობას როგორც მედიატორი, მოლაპარაკების ადგილიც კი არაა ნეიტრალური, რაც ყველაზე მთავარია პროცესში. პროცესის შედეგად მიღებული დოკუმენტი არ არის მხარეთა შეთანხმება. Სასურველია, რომ შემოსავლების სამსახურის მედიაციის სამსახურს შეეცვალოს სახელი, რათა თავიდან ავიცილოთ მოქალაქეთა შეცდომაში შეყვანა, მით უმეტეს მედიაციის განვითარების საწყის ეტაპზე. გადასახადის გადამხდელს, რომელიც ამ პროცესში მიიღეს მონაწილეობას, შექმნება არასწორი წარმოდგენა მედიაციის შესახებ, რის გამოც შესაძლებელია მას გაუჭირდეს ნამდვილი მედიაციის არსში გარკვევა. ახლა განვიხილოთ, თუ რა არის შრომის მედიაცია და თუ როგორ ხდება მისი გამოყენება პრაქტიკაში.
Mediatsiya ეს არის დამოუკიდებელი სხვა მესამე პირის დახმარებით ისეთი აღმოცენებული და პრობლემური საკითხების გადაწყვეტა, რომლის გადაჭრაც დამსაქმებელსა და დასაქმებულის მიერ ვერ მოხდებოდა დამოუკიდებლად. Dahmarebis garaşe. Mediatorebi arayan kvalifisiuri pirebi, romlesat sheuzliat molaparakebis gamartva mkharebs shoris. Rata mis dahmarebit moxtes mkharebistvis michnolovani sakitkhebisa da potentsiuri, ano shesazlo gadaqotilebebis identifitsireba. Mediatsiis mtavari mizania mkhareta shoris arsebuli sadao sakitkhebis gadaqra, shetakhmebuli gaformebebis gzit. Mediatsiis gzit shesazlebelia problemebis gadaqotisvis saciro informatsiis moziyeba. Sadav sakitkhebis mogvarebis saciro unarebis gamolena, problemebis aghereba orve mkharis mier. Shrometi mediatsia aris shrometi urtiertobisas tsarmoshobis sadav sakitkhebis mogvarebis molaparakebis საწარმოებლად შეხვედრა ან ისეთი შეხვედრების მთელი რიგი კომპლექსი. შრომის სამართლებრივ ურთიერთობაში წარმოშობილი დავების მედიაციის გამოყენებით მოგვარება გაცილებით აღიარებული და ეფექტურია, ვინაიდან ამ დროს დავის გადაწყვეტა ხდება სასამართლოს ჩაურევლად და მთლიანად დამოკიდებულია მხარეთა მოლაპარაკებებზე. შრომის სამართლებრივ ურთიერთობებში წარმოშობილი დავების მედიაციის გამოყენებით მოგვარება გაცილებით აღიარებული და ეფექტურია, ვინაიდან ამ დროს დავის გადაწყვეტა ხდება სასამართლოს ჩაურევლად და მთლიანად დამოუკიდებელია მხარეთა მოლაპარაკებაზე. მხარეები არ არიან შეზღუდულნი მიაღწიონ ერთმანეთში შეთანხმებას და ამ შეთანხმების საფუძველზე გააფორმონ ხელშეკრულება. ამის ნაცვლად მხარეები, რომლებმაც ვერ მოახერხეს კონკრეტულ საკითხზე შეთანხმება ამ საკითხის გადასაწყვეტად, ერთმანეთს ხვდებიან პროფესიონალი მედიატორის დახმარებითა და შუამავლობით, რათა განიხილონ არსებული სიტუაცია და სცადონ მათთვის სასრულად გადაწყვეტილებამდე მისვლა. Თუ ისინი მიაღწევენ შეთანხმებას, მათ შორის მოხდება იურიდიული დოკუმენტის, კერძოდ სავალდებულოდ შესასრულებელი შეთანხმების გაფორმება და დავა დასრულდება სასამართლოს გარეშე. Sadav sakitkhebis aghmotsenebisas davis mediatsiis gamoqenebit gadaqveta gatsilebit khelmisatsudomi da shesabamisat iapi gaxda. Garda amisa, rodisats davis gadaqveta shesadzlebelia onkhrebis shetanqvebis gaformebis gzit mkhareebs shoris meti albatobit ikdema naaklebi dapirisirba vidres mokhteboda sasamartlo gadaqvetis arsebobisas. Საქართველოში დღეს არსებულ სამართლებრივ პრაქტიკაში არ არის დამკვიდრებული მედიაციის გამოყენება. შრომის კოდექსის 57 მუხლის 6 ნაწილის მიხედვით ინდივიდუალური დავის განხილვა შესაძლებელია შემათანხმებელი პროცედურებით, ინდივიდუალური მოლაპარაკების გზით ან სასამართლოს საშუალებით. აქ საყურადღებოა შემათანხმებელი პროცედურები, ვინაიდან მოცემულ ორ სიტყვაში შეიძლება მოვიაზროთ დავის მედიაციის გამოყენებით გადაწყვეტის პროცედურა. Ამასთან საყურადღებოა საქართველოს შრომის კოდექსის 52 მუხლი. ეს ნორმა პირდაპირ არეგულირებს მოლაპარაკების პროცედურას. Კერძოდ 52 მუხლის 4 ნაწილის თანახმად წარმომადგენლები ან მხარეები იღებენ წერილობით გადაწყვეტილებას, რომელიც ხდება არსებული შრომითი ხელშეკრულების ნაწილი. Მოცემულ წინადადებაში საინტერესო მხარეთა შორის გაფორმებული წერილობითი შეთანხმება, რომელიც ხდება ხელშეკრულების განუყოფელი ნაწილი. Mediatsiis drosats monoparagebis tsarmatebit dasrulebis shemtkhovashi mkhareebi aformeben shesasrulebas savaldebulo tserilobit khalshekrulebas. Sakartvelos shromis davebis samediatsio tsesebit kasri gansazgva ar ikneba mizalshetsonili. Umjobesia ganisazgvos zogadi tsesebi, anu minimaluri standardi, romelis qvelasvis ikneba savaldebulo, khoro konkretuli tsesebis gansazgva mokhteba shromis davebze spetsializirebuli samediatsio samsughurebis mier შიდა სტანდარტების საფუძველზე. სამედიაციო პროცედურა არ უნდა იყოს მხარეებისთვის ზედმეტი დროისა და ენერგიის დახარჯვის მიზეზი. განხილული მონაცემები ცხადყოფს, რომ მედიაცია წარმატებით გამოიყენება სხვადასხვა დავების შემთხვევაში. მადლობა, მოგახსენებთ დათმობილი დროისა და ყურადღებისთვის.